უკა ვარ ჩამახიძე 5 წლის. ახალ წელზე მაგარი საჩუქარი მივიღე, აიპედი. პასტებუშიც გამიკეთეს საჩუქარი, სიმღერა შემირჩიეს. ამ საჩუქარმა ყველაზე მეტად გამახარა. ჩემი სიმღერით ყველას გავახარებ. ბებიას, ბაბუას, დედიკოს, მამიკოს და ძმას და დაიკოს. ჩემი სიმღერა მოცეკვავე ფანტელებზეა. ჩემსავით უყვართ ცეკვა და სიმღერა. ალბათ ისინიც ბასტებუში დადიან ჩემთან ერთად. ეხლა ჩემი სესუზირა გაიშრება და ჩემი სიმღერაც დაიწყებან. მამის მინეთ.